ლენტეხის შემდეგ ბიზნესმენებს უმა შეხვედრებით სააგერში გამართა კოალიციის ლიდერი ლეჩხუმელებს ხელისუფლების მიერ ბიუჯეტის არასწორ ხარჯვაზე ისაუბრა. ივანიშვილმა სოფლის მეურნეობის განვითარების მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება, მან ასევე აღნიშნა, რომ ქართული ოცნების მთავარი სტრატეგია ევროპაა. პოლიცია და ერთიანი ეროვნული გამოცდები ივანიშვილის შეფასებით საქართველოში რეფორმებს შორის წარმატებული მხოლოდ ორი გამოდგა. თუმცა კოალიციის ლიდერის განცხადებით პოლიცია დღეს მთლიანად პოლიტიზირებულია და ერთკაც ემსახურება. როდესაც მუდამ მეკითხებიან რა არის თქვენი სტრატეგია, თქვენ რუსეთი გირჩევნიათ და ესეც შეკითხოს მასზე, რაც ხელისუფლებისგან დედათ გაგებული, მეუბნები მუდამ ჩვენი სტრატეგია არის ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე, რამე თუ კაცობრიობას უკეთესი ჯერ არ მოუგონებს. ესაც პატრულის რეფორმა ატარებდნენ, ისინი ჩადგა ხალხის სამსახურში და უარეთქეს კორუფციაზე. თუმცა ეს რომ მათი გაკეთებული და მათი იდეოლოგიის შედეგი არ არის ეს, კარგად მოგესწენებათ, რომ პოლიცია ეს რეფორმა მთლიანად გაანადგურეს და პოლიცია დღეს მთლიანად პოლიტიზირებულია და მთლიანად ერთიკაცის სამსახურში დგას. სადაა ფული, საიდან მოაქვს და სადაა წყარო ამ ფულის, რასაც ხმირდებიან. შემდეგი წლის ბიუჯეტი მოახსენო, მათ უკვე მზად უნდა კონდეს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ცნობები, მე ისე რომ ძალიან ძიმედ მომარება აქვს ბიუჯეტში, რომ ცნობები ძალიან შრომატევადი დარგი, ძალიან შრომატევადი მიმართულება, ეს არ არის მაღალმომგებიანი, მაგრამ ყველა განვითარებული ქვეყნებიც სუბსიდიებს უკეთებენ და ამ დარგზე უარს არ ამბობენ. რაზეც უარი თქვა ჩვენმა ხელისუფლება და ამას ამართლებს იმით, რომ ეს არ არის მომგებიანი დარგი. და რატომ ვირჩევთ ჩვენ ამას პირველ რიგში? მხოლოდ იმიტომ, რომ მხოლოდ აქ შეიძლება ძალიან სწრაფად 100,000-ობით, 100,000-ობით ჩვენი მოქალაქე დასაქმდეს.